აუ, იდე შიო! დაიკიდე. რა თქმა უნდა რა, მაკრე ვიხართ ბიჭებო. გვიყვაძით ისე სამ ყუნწს რო. დორიჩ. ჰა? გვიყვაძით ვერ ისე ყუნწს რო. გაგხარ ამ სიტუაციაში თუ შენ აუ, ყური კიდე მტკივა. არ გავა. რატო? ბიჭო! რატო და აუ შაკვა ისეთი ტიპია, მეორეც უნდა გატკივო და მერე ვერ იგრძნობ. ბიჭო, ყური მია და გეტყვი. ყური მია და რაც გეტყვი რა. კაი, მართლა. ჩვენ ვაფაფაოთებთ პირველზე. ბიჭო, კაი! ვიღებ, ბლյան. ვიღებ, რა საყვარელი ხარ? ვიღებ, ბლიან. ხო ისე 4 11 ფენბოიები რო არიან. ეგ ხარ მე. რა 4? რატო არა? ძმა სიმაღლეებში ადარებს. არა, როტა იმენა ხარ რა. კაი ხარ შიო. ეგ რო გასულიყო. აუ რა შიო ბელი. სიგანე. სიგანე. Bro has 1000 aura 0%, არა 1000 aura 1000 skill 0% IQ. ბიჭო. რო გადავიღებ რა და რო ჩართავ ეს YouTube-ში და უი თომა რეიფს ამბობს. მოდი აკაპო გავახუროთ ანუ. ვა ხმათე. ინდოელები ნახე კალათბურთს თამაშობენ. კრიკეტს დაუბრუნდით. იმ დღეს ვეთამაშობენ კრიკეტს. ვიღაცამ დეოდორანტი რო ისროლა. სერიოზულად ძალიან ბევრი იდგა და ვიღაცამ Old Spice-ის დეოდორანტი შემოაგდო. მართლა. მართლა. შეიძლება მაგათ მოიპოვეს სათავში და გადააგე. ხო შეიძლება მე არ არის მაგათი. შეიძლება მაგათი იყო. პარაზიტიო. მე ეჭვება. მიდი მათე! უკეთეს. კაია! ძალიან კაი ხარ, ნერვიულობ. არ მოისმენა. კაი ხარ გივი. მიდი! აბა რა! აბა რა! აბა რა! გივი, გივი, გივი. არა, კაი. აი ჩემი არა. თამაშარია, თამაში. Celebration ხო არ გინდათ ხო არ? თამაშგარე რა თამაშგარეობით გათამაშო? არა, რა თქმა უნდა. თამაშგარეობით. ჯოჯუა. არ გაათანა. კაია. გეხვეწები არ გაათანა. აბა რა ვაყურებთ? არ გაათანაბროთ, გეხვეწებით რა. ხო, კაცო. პაპ! ეცა ვერ წამი? კილაძე უკან ფრთხილად. Popping out at 1 a.m. Pop out at 1 in the morning. სადა ყურში რაღაც არის. შიო 1 million. კაი, კაი. გადი. აღარ შევარდით რა კიდე. კაი, ძმაო, კაი, გობა. აზრზე არ რა. შემავარგინო არ ხო მე? ეხა ორი ტელეფონი რო იღებთ არა? ბიჭო, უყურეთ ამას. ეხა ორი ტელეფონი რო იღებთ არა? ყლეობა. არა, აი ბიჭო, ორი ტელეფონი რო იღებთ არა? ვინ იღებს მეორე? აა, არა. ხო და ორი პოვი გვექნება. კაია? კაია. აუ გეჟი ხარ რა. კილაძე შენია. კრების დაპირისპირება. ო! კაი ხარ მათე? მათი რა სკილიანი ბიჭია. ჩემზე სკილიანი ვერ არის. ბათլ IQ. ბათլ IQ ნამდვილი. ოხ. ხდება ხოლმე მეც მოვსვლი. მეც გივი არის 100% სკილი, 100% power და 0% სკილი, არა და 5 არა. 10 10% ბათլ IQ. ჩაიჯვრა. ხო 100% ბათլ IQ. 4 85% strength და 25% aim. ბიჭო, გივი სკილი არა. კაი ხარ. კაი რა 85% strength. ოხ. 25. 25 რა? გიო, ფრთხილად ბოლო კაცი. არა, ბოლო კაცი შიდა. ბიჭო, პირველი კაცია. კაი ხარ შიო. ეგ არა, შიო შენი არის. ოხ. კაი ძმაო. ძალიან კრიველას რო გაუშვი. ე, კაპიტნები ისე ჩვენი ისა თეთრები და ყველას თეთრი უნდა შავი უნდა გვსმოდა. კილაძემ არ წაიკითხა, თეთრი ჩაიცვა. იმათაც ეგრე უნდა ყოფილიყო თეთრები უნდა. იმათ არ ვიცი, ჩვენ ეგრე შავები ვთქვით რა. აი კილაძემ არ მინახა, არ და ნახა. კი, ჩემო კაპიტანი ხო განსხვავებულად უნდა იყოს რა. ალბათ არ არის რა. არეული. ვარ რა და აუ კი შიო გიჟი ხარ შიო. შიომაც კარგად, შიოც კარგად თამაშობს. ე! არაფერი არა აქვს ხო გეუბნები. აუ ეს ყალბი მსაჯები რა. ბაზარი არაა, შესყიდულია ძმაო. ეს ეგეთია. ე რა რამდენად გაიქცა? ერთი ორ ლობიანს მარტო მე მოგცე. ცხოვრებაში როგორ უნდა გაიყიდო? ორლობიანად. სამშობლოს როგორ ღალა. ვახ! შიო! ჩემი! შიო მართლა მაგარია. მათი გადავ. ეს გოლს უდრის ჩემი. აუ შიოს ბალკონტროლი. დამიჭიმე რა! ბალკონტროლი ძალიან კაია. ვახ, მათესაც. არა, კონტროლი ძალიან კარგი. შიოს? აი თქვენ გავი ბიჭო. ჩვენ კლასში ყველაზე ცუდია. ტარკოშვილი რაც არა, ტარკოშვილი რაც მინდა ვერ მიხსნა. არა, შიო ხო რა გინდა? უბრალოდ რაღაც სასწაულს არ შვება თორე. ხო, ანუ შიო ძალიან კარგად თამაშობს. ვიცი ხო. აი above average. შესვლა არ მინდა რა. შიო მაგ არა ბაზარი არა. შენ კარგად. რო დაიღლება მერე შენ კარგად შევდივარ. თამაშობ, აი ძალიან კარში კარგად თამაშობ. და შენ კარში კიდე. შენ კარში. შენ კარში გიჟი ხარ. ბევრია გიო, ბევრია. სამი ყავს, კილაძე. არა და გოგონაძე არის. ვის მიცეს? ვახ. მე შემოვიდა უკვე? აა გადაიღე. თომა, თომა. არა არა არა. ერწა მე თქვა ისე და. ჰა, დაიჭირე. ჩალაძე და ჩალაძეს დაიჭირე! დაიჭირეთ ბიჭო. ბიჭო, არ მართმევენ, ვერ ვიღებ, ე? ბიჭო მე ვთქვი რომ გააგრძელე. თომა მოგიტყევს აქციებს ეხლა თქვი დავიჭერო. არა მე არ გამომართვი ეხლა. მე ვიყო არა კაცი გაგლახავ. მე ვიყო არა კაცი გაგლახავ. არა, არა, აბა ძირ. ძირ დავ. ბიჭო მე რა დავიღო ბიჭო. აი გადაიღე რა. აზრზე არ ვარ გადახების ბიჭო. დაიკირე რა გადაიღე რა უნდა. იმას უყურე. აი მიდი დაიკირე. აი ბიჭო. აი მიდი გააგრძელე. ეხ დამივარდება ტელეფონი რო ვიცი. თან შეხომეში აი გადასაწყვეტი როა. მე არ მეჩხუბო, ჩემ ძალით ვიზამ ეხა ამას. თარზოლი რა ვარ მე. შენც გადაგიღებ რა გეხვეწება. არა იყო. ეხლა როგორ უყურო რა, ტელეფონს უყურო თუ იმას. საწყალისიანო. ჯარიმა, ჯარიმა. ჯარიმა, ჯარიმაო, ე, ჯარიმა. არა უშავს, გადავიღებ მეც. ეს რესპექტი იყო? კამერამენების დაპირისპირება. ვაიმე, კამერამენები. სანო, აუ შიო დააბრუნეთ რა. აუ სანო არის 0% სკილი, 0% ბრეინი. ხელით რატო იღებდა? ჯარიმა, ჯარიმა, ჯარიმა. დაარტყავს? სანოს დაარტყ. გეხვეწები სანოს დაარტყით ხო? ცოტა უკან იყო. რა ხო. აი რა, ვიხედე. და კიდე რამხელა ოხ, ძმა. ხილად იყავი. სანო, სანო, პაპა. აუ! შე ესე მქონდა დატოვებული და ო ვერ ვიღებ ხო და შენ გადაიღე. არ მიჩვენს გადავიღებ თქო. სანო თქვა გადავიღებო. სანო შევა გადავიღებ. გიჟი ხარ შიო. შიო ჩემი გიჟი. რა დაბნე უნდა. გადააგდე, გადააგდე. რომელი? მიდი, აჰა, მორჩა. ცენტრი. იო, იო. ილა. აქედან მათე. ეს რომელი წუთია მითხარ? მეთათე, 10. 10. მაგარო. რა იყო? პენალი უნდა დაგვინიშნო უმიზეზოდ? რა? მეთათე წუთი და პენალი უნდა დაგვინიშნო უმიზეზოდ? ყელაზე უნდა ექნა ესე რა. წარკაში რომ გასვლა და ესე ვქნა. აი, თეგეთო ჩაიცვი და უკეთ თამაშე მე. ჩვენი აურა ხარ, გვასახელე რაიმე. თეგეთ. მაგ მოძრაობით გვასახელებ ჩვენ. საქართველოს მომავალი კაცია. შევსაკ ერთი. შევს ერთი შეცდომა აქვს მარტო. კეთილ გავწვერი რა. მინიმუმი შეხება იყო. აი მინიმუმი შეხება იყო, აი მინიმუმი, აი ამ ეს ხო არ მინიმუმი და ეგ უთხარი იმასა მაინც ჩავხსოვ. ეგეთები აღარ მოგივიდეს რო. რო რამე მზად ვარ. რო ის კილაძე. კილაძე მზად არის ეს. რო რამე შემოვალ. Okay bro. Oh! ბაჭო შეტევა. სანას რო აძლევ რა შენ იგეღვაწები, შენ იგი. გავიდა 10 წუთი გავიდა იმის და. ხო ეწები გამო. კაი, კაი, შე. რამერად ვამბობ? ნახე რა სიყვარული, ნახე რა. რო შე ეს გაკეთე, ეს გაკეთე. აიჭირა. დუ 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 დუ. აუ გაიწიეთ რა ძმები. კიდევ კიდე ავტოგოლი შევ. მე ამ ფიცი შევიჭე, იცი? აი ეს შევიჭე საკმაოდ. გაიჭირე ძმ. გაიჭირე. კაი. მოი დაიჭირე თუმე. ამაზე ეს დავაბი- ეს გადამი ამაზე რატომ მეკაჩე? აი ეს ჩავარდება რაღაც ჯგუფებში და იცი მთლიანი სკოლის ბიჭები ნახავენ და ოუ! ოუ, რა გოლი გადაარჩინა? Expected გოლები, ნუ მთელი ცხრით ჩაწია. კაი, ძმები, ეგ ერთად სხვა მრავალი. კამერამენი ვის კედ არის? იმას უფრო დიდი უპირატესობა აქვს. გიჟი! Bro, bro, bro. Wait. Bro, wait. Bro, bro, bro. შენია გიო? კიუშ, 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 კიუშ. აი ხარ მათი. ჯარიმა, რო ჯოჯუა წესიერად. აა, მეორე ბურთია სტადიონზე. ჯოჯუა შუება. ჯოჯუამ გაარტყა, მე ვიყო ბოლოს. რაებს აკეთებ, ბიჭო? მე მომაძრო. საჯი არა ხარ მე. რაიმე ეს რა თქვა. მის გარდა ყველაფერს აკეთებ. ყლეობას და არ იმენა არ უყურებს თამაშს, მართლა ყველაზე კი. გარდა ზვევნები ხელ გამეკრე, სულ ეს არ ხო ამ მოხინული ვარ, შინაურები არ ვარ. ყლე არ არის. ო! შიო! აუ! ბრავო შიო! ყოჩა! გიჟი ხარ! მგონი ახალი MVP ყავს. აი ხარ მათ. რა შიო ბასკატი ძმა? შიო პატკატი. აა. ჯოჯუა. 15 წუთი გავიდა აქ აწერია. ჩემო ძმა. შენ არ ინერვიულო. 27, 26, 23. რანაირად გოგოლაძის კამერა ჩავთვლით ბევრად გვიან. არა, იგივე დროს დავიწყე ზუსტად. ზუსტად იგივე დროს. აა მაშინ ეს ჭედავს ძმა, იმიტომ რომ აქ ჯერ ხო აქ ეგრე აქ ეგრე. Don't worry, bro. I have a. პენალტი რა. რა? არ უყურებდა, მე მიყურებდა. მტყვანს შევეცი. აი იმდენი მტყვანს. აი შემოგიხედია. აი იმდენი მტყვანს გაბა. აი ეგრე. აი ეგეთაც დასრულებია თამაში. აუ ახალი მსაჯი ცოტნე არ არის აქ? კაი ბიჭი ხარ. მათურენ. უყურე თამაშს, ეს არ უყურებს. არა. არ უყურებ და იოძეს რო ხარ? ო გაიტირეთ რა, რა შიგრძე ხარ სანამ ჩაიკუზე რა. ბიჭო, ანუ უყურებდი? სანამ გამოიწიე. სანამ გამოიწიე. აი ჯოჯო არ არის შეწევის. რას იზავ? შიოლო ქინქი. ვაიმე ტუალეტში შევა, მოტყუვას დავიწყებ, შევა მოტყუვას დატოვა. მე რა ნო, ანუ რა. მოდი იში. აუ ბიჭო გააჩუნდით რა. ვისგან გადავიდა? ვისგან გადავიდა? არჩი, აი მე კაი ბიჭო გაჩუნდი რა. ახლა შენ ჩამოიწიე რა. ჩამოიწიე სანამ. კი, ჩადის რა. რო. ის კამერა მე რატომ იღებს? გიო შენია 1-1 ხო. დამატებული მეორე წუთი გავიდა. ორი წამი. კაი, მარქა, მარქა. დამატებითი ორი წუთი გავიდა. კი, კი. ინტერნეტი რა. მაგას რო ამბობ, არ უყურებ. ბიჭო, ორი წუთი. აი იქ ჯარიმა იყო? სად? გოგავაძე. დროს.